წავიდა მუშაობა იქიერკენ რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია დემოკრატიის აღმშენებლობის ხელშეწყობისათვის ყოველთვის მრავალფეროვან პროექტებს ახორციელებს. ეს არის მოქალაქეების ცნობიერების ამაღლება თუ პოლიტიკური პარტიების გაძლიერება თუ სხვადასხვა, მაგრამ მე ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია ზუსტად ეს, ასე ვთქვათ, პროექტი, რომელიც ახლა განხორციელდა, რომელიც პირდაპირ მიმართულია მოქალაქეთა აქტიურობასა და განსაკუთრებულ როლზე ახალგაზრდების, რომლებიც კვლევების შედეგად ყოველთვის ვიცით ჩვენ, რომ ძალიან ნაკლებად ღებულობდნენ არჩევნებში მონაწილეობას. მაგრამ აი მსგავსმა პროექტებმა ხელი შეუწყო და ძალიან გააქტიურა ახალგაზრდები და თუნდაც დღეს დღევანდელმა ტრენინგმა მიჩვენა, რომ უკვე ისინი ძალიან დაინტერესებულები არიან და უნდათ მონაწილეობა მიიღონ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში, მიიღონ მონაწილეობა გადაწყვეტილების ნებისმიერ პროცესში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. საარჩევნო ადმინისტრაცია მუდმივად ცდილობს გაზარდოს ჩვენი ამომრჩევლის და განსაკუთრებით ახალგაზრდების საარჩევნო ინფორმირებულების დონე, ასევე ზრუნავთ გაიზარდოს მათი სამოქალაქო პასუხისმგებლობა და ზუსტად ამ მიზნით ცენტრალური საარჩევნო კომისია და სწავლების ცენტრი არაერთ პროექტს ახორციელებს, რომელიც ხელშეუწყობს ჩვენი ახალგაზრდების საარჩევნო პროცესების ჩართულობას. ვფიქრობ, ეს მნიშვნელოვან წილად განსაზღვრავს შემდგომში ჩვენს მიერ ჩატარებულ არჩევნებს მისი დემოკრატიულობის ხარისხს. 2020 წელს ხდები 18 წლის და შემიძლია რომ მივიღო მონაწილეობა არჩევნებში. ძალიან დამაინტერესა ამ ტრენინგმა, როცა გავიგე ამის შესახებ და გადავწყვიტე, რომ დავსწრებოდი ტრენინგებს და საერთოდ გამეგო რა იყო არჩევნების არსი. და როდესაც მოვედი ტრენინგებზე და უკვე დაიწყო ტრენინგები, მინდა პირველ რიგში ვთქვა, რომ ძალიან კარგი ტრენერი იყო და იმდენად აი მობილიზებული ვუსმენდი, რომ არ მინდოდა რომ არც ერთ სიტყვა გამომეტოვა და ან ძალიან ბედნიერი ვიყავი და დიდ სიამოვნებას ვიღებდი ამით. და როდესაც დამთავრდა ეს ტრენინგები, მივხვდი, რომ მეც მინდოდა რომ მონაწილეობა მიმეღო ამ ყველაფერში და საარჩევნო პროცესებში და ანუ ძალიან ბედნიერი ვიქნები. ეს თუ მოხდება და როდესაც გამოცხადდება ამის შერჩევა, აუცილებლად მივალ, შევავსებ რაც საჭირო იქნება და მივიღე მონაწილეობას მხოლოდ და მხოლოდ სიამოვნების მიზნით, იმიტომ რომ მივხვდი, რომ ეს პროცესი მომანიჭებს სიამოვნებას და ყველაზე მეტად ვისიამოვნე ამ იმიტირებული არჩევნებით. ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი იყო ეს ტრენინგი. სამდღიანმა ტრენინგმა ძალიან ბევრი შემეცნებითი ინფორმაცია მომცა არჩევნებთან დაკავშირებით. ფიქრობ, რომ მეტი ახალგაზრდა უნდა იყოს საარჩევნო აქტივ ეს ჩართული მეტი მოქალაქე, რადგან ეს არის საწინდარი დემოკრატიული სახელმწიფოსთვის. მიმეტოვება, რომ გაგრძელდება ასეთი აქტივობები და უფრო მეტი ახალგაზრდა იქნება ჩართული ამ პროექტში. ტრენინგი იყო ძალიან ნაყოფიერი და საინტერესო, როგორც ჩემთვის, ასევე აქ მყოფი ყველა ადამიანისთვის. ვფიქრობ, რომ ამ ტრენინგზე მიღებული ცოდნა შემდეგში დაგვეხმარება, მაშინ როდესაც გავხდებით ამომრჩევლები. გავიგეთ ამომრჩევლის უფლებების შესახებ, როგორ ტარდება საარჩევნო პროცესის ყველა საფეხური ვიხილეთ და როგორ ჩავატაროთ დემოკრატიულ ქვეყანაში სრულფასოვანი და მშვიდობიანი არჩევნები, ამის შესახებ მივიღეთ ბევრი ინფორმაცია. ტრენინგთან ერთად, რა თქმა უნდა, გავატარეთ ძალიან სასიამოვნო დრო, გავიცანი ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი და ვფიქრობ, რომ მომავალში ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ურთიერთობას. ჩემთვის ეს ტრენინგი იყო მნიშვნელოვანი და ბევრის მომცემი ცოდნის თვალსაზრისით, რადგან ძალიან საჭიროა ახალგაზრდებმა ზუსტად იცოდნენ საარჩევნო სისტემები, მომავალში აუცილებლად ჩავერთვები საარჩევნო პროცესებში და ყოველთვის მივესალმები ასეთი თემატიკის ტრენინგებს. ყველა ახალგაზრდას ფორმირებაში მნიშვნელოვანი პროცედურა შეასრულა ამ პროექტმა. ეს ძირთადად იყო დაფუძნებული ეს პროექტი როგორ უნდა იყოს ახალგაზრდა ამომრჩეველი, მათ განვითარებას უწყობს ეს პროექტი ხელს. ჩვენ გავითამაშეთ იმიტირებული არჩევნების პროცედურა, რაც მნიშვნელოვანი არის ყველასათვის და ასე რომ ვთქვათ, თვალსაწიერს აფართოვებს ნებისმიერი ახალგაზრდის ცნობიერებაში, თუ როგორ უნდა იყოს დემოკრატიული არჩევნები. მოგზადებს ფეცს.